იცნებს ღაფრებს მე რეკიყვები მათ მე სუსტად ისევე ფერაც როგორც მინდა რომ ყავდე გამარჯობა, დღეს ისე მშობელთა კრებაზე შევიკრიბეთ და ჩვენი დღევანდელი ეპიზოდის თემა არის იმუნიზაცია. ყველაზე მარტივად რომ ავხსნათ, იმუნიზაცია არის უმნიშვნელოვანესი პროცესი, როგორც ასევე ჩვენი შვილების ჯანმრთელობისათვის. ძლიერდება ჩვენი იმუნური სისტემა, რომელიც თავის მხრივ შემდეგ უკვე გვიცავს სხვადასხვა ინფექციური დაავადებისაგან. ეს ხდება როგორც წესი ვაქცინაციის დახმარებით და მეშვეობით, ვიცრებით იმისათვის, რომ ჩვენმა ორგანიზმმა გამოიმუშაოს თავდაცვის უნარი. Მასე იმუნიზაცია და ვაქცინაცია რა უნდა ვიცოდეთ, რა უნდა გავითვალისწინოთ 10-მდე და შესაძლოა 10-რის შემდგომაც, როგორია ჩვენი კალენდარი დღეს, თანამედროვე მიდგომები და რა თქმა უნდა ვილაპარაკებთ მითებზეც. ამაში დაგვეხმარება პედიატრი ბატონი თემურ მიქელაძე, რომელიც არის დღეს ჩვენი მასპინძელი. გამარჯობა, მზიური მეტში ვიმყოფებით. ბატონი თემური პასუხებს დღეს ჩვენთვის საინტერესო შეკითხვებს და იმედი მაქვს, რომ თქვენთვის მნიშვნელოვან საკითხებსაც გავცემთ პასუხს. სალამი კიდევ ერთხელ, ძალიან დიდი მადლობა მასპინძლობისთვის. ვიცით რომ გარეთ არის უზარმაზარი რიგი და ვეცდებით რომ მაქსიმალურად სწრაფად ამოვწუროთ ყველა ის საკითხი, რაც გვაინტერესებს და მოვამზადეთ დღეისთვის. ბატონ თემური, დასაწყისში ძალიან მოკლედ განმარტეთ რა არის იმუნიზაცია, თუმცა რა თქმა უნდა თქვენგან გვირჩევნია რომ მოვისმინოთ, რატომ არის მნიშვნელოვანი ვაქცინაცია ჩვენი შვილების ჯანმრთელობისათვის. მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებლებს. მართლაც გლობალურ თემას შევეხეთ და ეს არის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის დაცვის ერთ-ერთი ყველაზე კარგი სარგებელი, რომელიც კი საერთოდ მედიცინას ჩავაგაუკეთებია მთელი ამ თანამედროვე მიმდინარეობის დროს. და რა არის იმუნიზაცია? იმუნიზაცია ეს არის განსაკუთრებული საშუში ინფექციებისგან დაცვა, ისეთი ინფექციებისგან დაცვა, რომელიც საკმაოდ ხშირად ლეტალობით მთავრდება და ეხლა ყველას გონია, რომ ეს ინფექცია თავის შულს არ დაიმართება, ხო? და ჩვენ გქონია ესეთი შემთხვევები, განსაკუთრებით იმიტომ, რომ მოცვა მეტნაკლებად არის მოსახლეობისა და შესაბამისად განსაკუთრებით საშიში ისეთი ინფექციები, როგორც არის დაუშვათ დიფტერია, როგორც არის დაუშვათ წითელა, მეტნაკლებად უფრო არ გვხვდება, თუმცა სწორედ აი ამ რაუნდების ჩავარდნის ფონზე მათი გავრცელებაც რამდენიმე მე როდეს შევხვედრია. მე როცა ექიმობას ვიწყებდი სწორედ 90-იანი წლები, როდესაც ერთი რეალობიდან, ერთი წყობილებიდან მეორე წყობილებაზე გადავერდით, 3 წლის განმავლობაში, 4 წლის განმავლობაში საერთოდ მოხდა იმუნიზაციის ჩავარდნა და ქვეყანაში აი სწორედ შეიქმნა არაიმუნური ფენა და სწორედ ამ დროს იყო გავრცელება დიფტერიის შემთხვევების, წითელას შემთხვევების და რამდენიმე შემთხვევაში ფატალურად დამთავრდა და ყველას გონია რომ ეს დაავადებები არის მივიწყებული, არსად არ მივიწყებულა. ეს ამიტომ თავარი ჩვენი მიზანი უნდა იყოს რომ მაქსიმალურად მოვიცვათ ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი ბავშვები და ჩაუტაროთ სწორედ ეს გეგმიური ვაქცინაცია. როგორც მოგახსენებათ, საქართველოში ჩვენ გვაქვს პრაქტიკულად ევროპის ზოგიერთ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყანაზე უკეთესი კალენდარიც კი და ჩვენ ვთავაზობთ ყველაზე მაღალხარისხიან ევროპულ ვაქცინებს, რაც ახლა არის ამჟამად საქართველოში გავრცელებული. იმუნიზაცია კეთდება დაავადებისთანავე, პირველ დღეს B ჰეპატიტის, მესამე დღეს BCG-ს საწინააღმდეგო ვაქცინა, შემდეგ 2 თვეზე, შემდეგ 3 თვეზე, 4 თვეზე, 1 წელზე, წლინახევარზე, 5 წელზე, 14 წელზე და ასე შემდეგ. და თუმცა ზოგ შემთხვევაში, როდესაც ეპიდემიურად ხდება რაღაც დაავადებების გავრცელება, მაგალითად წითელას გავრცელება რამოდენიმე 4-5 წლის წინ ქონდა ჩვენ საკმაოდ მაღალი და ამ შემთხვევაში კეთდება ეგრეთ წოდებული დამატებითი რაუნდები და მოსახლეობის ფართო მასობის მოცვა ხდება ვაქცინით. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ არა ვაქცინაცია ყოველწლიურად რამოდენიმე მილიონი ადამიანი ფატალური შედეგით დამთავრდებოდა. სწორედ ამ ვაქცინებით არის უამრავი დაავადება მართვადი, უამრავი დაავადების მართვა შესაბამისად გაადვილებულია, აღარ გვაქვს ფატალური შემთხვევები, ან არა გვაქვს ისეთი ქრონიკული პათოლოგიები, რომელთა მართვაც აი მაგალითად არის ეგრეთ წოდებული წითელას შემდგომი ეგრეთ წოდებული პანენცეფალიტები, რომელიც არის უმძიმესი მდგომარეობა და ქრონიკული პათოლოგია, რომელიც შემდეგ ლეტალობით მთავრდება და სწორედ ესეთი პათოლოგიები მეტნაკლებად შემცირებულია, თუმცა წელსაც იყო გავრცელება წითელასი ჩვენ ქვეყანაში, იყო ფატალური შემთხვევებით, ამიტომ თავარი მიზანი ჩვენი უნდა იყოს, რომ სწორად მივაწოდოთ მშობელს, არ უნდა იყოს დიფერენცირება იმისა, ხო, რა ხარ ამ ქვეყანაში ორივე ვაქცინა არის, წითელა საწინააღმდეგო, ეს არის ერთი ინდური ვაქცინა, რომელიც რძეზე დამზადებული, რზიშრათზე და მეორე არის კვერცხისცილზე დამზადებული ვაქცინა, ამერიკული ვაქცინა. ორივე არის საკმაოდ მაღალი ხარისხის ვაქცინა, თუ კონკრეტულ შემთხვევაში გვაქვს კვერცხი და ორი არჩევანი გვაქვს, ხო? საბედნიეროდ თუ არის კვერცხისცილზე ალერგია, მძიმე ალერგიული რეაქცია, იმ შემთხვევაში შეიძლება შევთავაზოთ სწორედ ინდური ვაქცინა და პირიქით თუ
არის რძეზე მძიმე ალერგია, აქ არის საუბარი მაღალი კლასის ალერგენებზე. ამ შემთხვევაში პირიქით კვერცხის ცილა შემოვიდა, თუ როგორც მოგეხსენებათ, ვაქცინას რაღაცა ჩამაყალიბებელი აქვს ყოველთვის და ნებისმიერ ბავშვს შეიძლება ამ კონკრეტულ ნივთიერებაზე კონდეს რაღაც გარკვეული ანაფილაქსიური რეაქციები და ეს ქონია ესეთ შემთხვევები, რომელიც იმართება, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორე დაავადება ბევრად უფრო უარესია, ვიდრე იქ გავრცელებული. ცხადია, აი ეს უნდა მეკითხა დამეზუსტებინა უბრალოდ შესაძლოა რომ ეს გახდეს იმის მიზეზი რომ საერთოდ არ ავცრათ ბავშვი. არა, რა თქმა უნდა, მე მქონია შემთხვევა ანაფილაქსიის, ორი შემთხვევა წითელას ვაქცინაზე, მაგრამ ეს ბავშვი იმართა კლინიკაში და აბსოლუტურად 5 წუთის შემდეგ აბსოლუტურად ჯანმრთელი დაუბრუნდა ოჯახს, ხო? ამიტომ რა თქმა უნდა გავაკეთოთ ჩვენ ვაქცინაცია, უბრალოდ უნდა ვიცოდეთ, რომ კონკრეტული ვაქცინა რომელ ჩვენების დროს არ შეიძლება, თუ აქ არის საუბარი მძიმე ალერგიაზე. სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ისეთი შემთხვევები, თანდაყოლი იმუნოდეფიციტური მდგომარეობები, რომელთაც ბავშვებისთვისაც ვაქცინაციის ჩატარება საერთოდ არ შეიძლება. საბედნიეროდ ეს არის თითზე ჩამოსათვლელი შემთხვევები და ამიტომ ჩვენ მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ მაქსიმალურად მოვიცვათ მოსახლეობა ვაქცინაციით, რომ სწორედ ეს 1% თუ 0.5% ბავშვებისა გადავარჩინოთ, რომელთათვისაც ვაქცინა მიუღებელია და არ შეიძლება. უნდა დავიცვათ ის ბავშვები, ის ძალიან მცირე პროცენტი, რომლის ვაქცინაციაც არ არის შესაძლებელი, ხომ ასეა და ეს ხდება სწორედ იმით, რომ დანარჩენი მოსახლეობა ინტენსიურად იცრება და შესაბამისად იქნება უსაფრთხო გარემო. კი ბატონო, ამიტომ ესეთი სლოგანიც არსებობდა, ხო, აცერი და დაიცავე. აცერი და დაიცავე ნიშნავს იმას, რომ შენი საკუთარი შვილიც დაიცალა და დაიცა ის ბავშვები, რომელთაცვისაც აი სწორედ ეს ინფექციები მეტნაკლებად მათთვის მომაკვდინებელია და ამიტომ დროულად უნდა ჩატარდეთ. ეხლა სულ არის საუბარი თქვენ თუ დააკვირდებით, ხო, ვითომ ჩვენ ამის რაღაც განსაკუთრებულ რეკლამას ვაკეთებთ ვაქცინაციებს და ასე შემდეგ. ვაქცინა არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ერთ-ერთი ყველაზე ხელსაყრელი ინტერვენცია, რომელმაც უამრავი ადამიანის სიცოცხლე დაზოგა და ელემენტარულად მოსახლეობა 8 მილიარდ ნახევარის ნაცვლად იქნებოდა 2 მილიარდი ან 3 მილიარდი რო არ ყოფილიყო ეს მასიური ვაქცინაცია, რაც 50-იანი წლებიდან დაიწყო. იმიტომ რომ ეს არის ვაქცინით მართვადი დაავადებები და ვაქცინით მართვადი დაავადებები საზოგადოებრივ ჯანდაცვაში ერთ-ერთი გლობალური პრობლემაა, თუ დროულად მათ არ ჩაუტარდათ ვაქცინა. კი ბატონო, საჭიროა თუ არა წინასწარმომზადება, სანამ ავცრით ბავშვს? რა თქმა უნდა, არანაირი წინასწარმომზადება არ არის საჭირო, უბრალოდ სასურველია, რომ ცხელების არ კონდეს გარკვეულ პერიოდში და ან ზოგ შემთხვევაში, მაგალითად, COVID-ის ინფექციის შემთხვევაში თუ გვაქვს დიაგნოსტირებული, ზოგიერთი ცოცხალი ვაქცინა შეიძლება გადავავადოთ 1 თვის განმავლობაში. რაც შეეხება აი ჩვენთან რაც მეტნაკლებად ამაზე ვსაუბრობთ, ჩვენ მაღალგანვითარებულ ქვეყნებში ვაქცინაციაზე არავინ არ საუბრობს, ხო? მასობრივი საშუალებებით და მასობრივი საშუალებებით, იმიტომ რომ იმით მოსახლეობა მიცის, რომ ყველა ბავშვს პრაქტიკულად ჩაუტარდება ვაქცინა, ზოგ შემთხვევაში იქაურ სასწავლო დაწესებულებებს აქვს ესეთი არჩევითობა, რომ თუ არა აქვს ვაქცინაცია ჩატარებული ბავშვი, შეიძლება საერთოდ არ მიიღოს როგორც სკოლამდელ დაწესებულებაში, ისე სასკოლო დაწესებულებაში. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საბედნიერო ჩვენ ქვეყანაში გვაქვს მაღალხარისხიანი პრეკვალიფიცირებული ვაქცინები, რომელიც არის ადაპტირებული მთელ მსოფლიოში რამოდენიმე წლის განმავლობაში და უსაფრთხოდ შეიძლება აცრათ, რამე თუ მე ვცვლი ჩემს შვილებს და რასაც მე ჩემს შვილს არ გავუკეთებ, არასოდეს არ შევთავაზებ. სხვას, სამივე ჩემი შვილი თავის გეგმიური კალენდრით, არანაირი კომერციული ვაქცინებით, არამედ იმ ვაქცინებით, რაც არის ჩვენ რეალობაში და ფართოდ ხელმისაწვდომი რაც თავარია. ფართოდ ხელმისაწვდომი და უფასო რაც არის, იგივე ვაქცინით ყავს აცრილი 14 წლის ჩათვლით. კი ბატონო, თემურ თქვით რომ ცხელების დროს არ უნდა ავცრათ. საჭირო და არანაირი წინასწარმომზადება არ არის საჭირო. მსმენია რომ უნდა დავალევნოთ ანტიჰისტამინი, ასევე მსმენია რომ სხვადასხვა სპეციალისტს უნდა ვაჩვენოთ, პირველ რიგში პედიატრს, ასევე ხშირად ახსენებენ ხოლმე ნევროლოგს, რატომ? ნევროპათოლოგს. არის თუ არა ამის აუცილებლობა? არა, რა თქმა უნდა, არანაირი აუცილებლობა არ არის, უბრალოდ ჩვენ გვაქვს რაღაც გარკვეული სკრინინგული ეტაპები, რომელსაც ბავშვი უტარებ და უშუალოდ ორ თვეზე შეიძლება შემოწმდეს პედიატრის, ნევროლოგის, ორთოპედის მიერ ზოგ შემთხვევაში რაღაც სკრინინგული კვლევა მეჯბარძაყის სახსარი ჩავატაროთ. ეს არის ჩვეულებრივი რუტინა, რომელსაც ყველა პაციენტს უტარდება და შესაბამისად მე რეკეთდება ვაქცინაცია, მაგრამ ეს აუცილებელი არ არის. არანაირი ის კი არა, სისხლის ანალიზის ჩატარებაც არ არის და თქვენ გინახიათ ხო ბოლო პერიოდში ანალიზები კეთდება არა პაციენტებისთვის, არამედ ლაბორატორიებისთვის. ამიტომ საერთოდ არ არის რეკომენდებული სისხლის ანალიზიც კი. ამიტომ უპრობლემოდ შეგიძლიათ თუ ბავშვი ზოგადი მდგომარეობა გვაძლევს იმის საშუალებას არა აქვს დაუშვათ ცხელება. მაღალგანვითარებულ ქვეყნებში, ევროპულ ქვეყნებში არის რეკომენდაცია, რომ 38 გრადუსად თუ არის სიცხე, შეგვიძლია ჩავატაროთ ვაქცინაცია თუ არ არის რაღაც ბაქტერიული ინფექცია, მაგრამ ჩვენ მაინც ვავადებთ
დაახლოებით 5 დღის, 1 კვირის განმავლობაში ექიმი სინჯავს, რა თქმა უნდა, ექიმს ისედაც გასინჯული ყავს ბავშვი, ორ თვეზე ისედაც ეკუთვნის ვიზიტი, ეს იქნება როგორც ამბულატორიაში თუ სხვადასხვა პირველად ჯანდაცვის რგოლში და შემდეგ იმ დღესვე კეთდება ვაქცინაცია. და მას რაიმე განსაკუთრებული კვლევები არ ჭირდება. რა გვერდითი მოვლენები აქვს, რისთვის უნდა ვიყოთ მზად, როდესაც ვსვრით? ჩვენ მკაცრად უნდა გავმიჯნოთ რა არის გვერდითი მოვლენა და რა არის უკუჩვენება. უკუჩვენების შემთხვევაში ჩვენ ვაქცინაციას არ ვატარებთ. როგორც ჩამოგითხარით, ეს არის დაუშვათ თანდაყოლილი იმუნოდეფიციტური მდგომარეობები, ან ისეთი დაავადება, რომ დაუშვათ ბავშვს ჩატარებული აქვს სისხლის გადასხმა პირველი თვის განმავლობაში, მას ვუვადებთ ჩვენ ვაქცინაციას, ზოგ შემთხვევაში საერთოდ უკუჩვენებით არ ვაკეთებთ, ან ვაკეთებთ ვაქცინაციის გადავადებას დაუშვათ მცირეწონიანი ბავშვი, BCG-ს ვაქცინით, დაუშვათ B ჰეპატიტის ვაქცინა და ასე შემდეგ, 1 კილოზე ნაკლები ბავშვები და ასე შემდეგ, 2 კილოზე ნაკლები ბავშვები. ეს ამ შემთხვევაში ვაქცინა ეკონდებარება გადავადებას. რაც შეეხება გვერდითი რეაქციები, გვერდითი რეაქციები არის ტკივილი ადგილობრივი, სიწითლე შეიძლება იყოს ტემპერატურა, შეიძლება იყოს მე-5 მე-7 დღეზე წითელა წითურა ყვაყურა შემთხვევაში. გამონაყარი ცხელება შეიძლება ჰექტიურიც იყოს 39-40 გრადუსამდეც, მაგრამ თუ ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება განვითარდეს ფებრილური გულყრაც კი, ფებრილური გულყრა უბრალოდ აუცილებელია რომ იმართოს სწორად, დროულად იხმარონ მშობლებმა სიცხის დამწვევის საშუალებები. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ზოგიერთ შემთხვევაში ეს არის ინდივიდუალური, პრაქტიკულად თითზე ჩამოსათვლელი, მე პრაქტიკულად არ მგონია რომ ვაქცინა გადამამებადებინა. მქონია ანაფილაქსიის შემთხვევა, ისიც იმიტომ რომ იყო მაღალი კლასის რძის ალერგია და შესაბამისად ეს ანაფილაქსიაც იმ პირობებში, სადაც მე ვაქცინაცია გავაკეთე, იმართა და ეს ბავშვი არანაირი კლინიკური გამოვლენებით ისევ სახლის პირობებში არც გაუგრძელებია მკურნალობა და არანაირი ანტიჰისტამინური პრეპარატის მიღება არ ჭირდება ვაქცინას წინასწარმოსამზადებლად, იმიტომ რომ ეს ვაქცინები არის დახვეწილი, პრეკვალიფიცირებული ვაქცინები და მათში ეს ალერგენები არის პრაქტიკულად მინიმუმამდე დაყვანილი და ეს როგორც წესი ალერგიულ რეაქციას არ გამოიწვევს. ბატონ თემურ, ჩვენს კალენდარში არ შედის ასრად შუტყვალილაზე. ამ შემთხვევაში რატომ არ შედის პირველ რიგში და თქვენ აძლევთ თუ არა რეკომენდაციას, რომ მაგალითად თავიანთი ინიციატივით აცრან შეგლება? რა თქმა უნდა, მე ვაძლევ რეკომენდაციას, არის კომერციული გზით შემოტანილი ვაქცინაცია, მარტო ჩვენს კალენდარში არა დაახლოებით 220 ქვეყნიდან და 190 ქვეყნის კალენდარში არ შედის შუტყვალილას ვაქცინაცია. რა მიზეზი აქვს შეიძლება უფრო მეტიც ამერიკის არც შეერთებულ შტატებში არ კეთდება, ევროპის ზოგიერთ ქვეყანა აკეთებს. არანაირი, იმიტომ რომ შუტყვალილა არ მიეკუთვნება განსაკუთრებით საშიშ ინფექციების ჯგუფს. თუმცა რა თქმა უნდა, თავისი კოსმეტიკური დეფექტები შეიძლება დატოვოს ბავშვებში და თუ არის იმის საშუალება, რომ კომერციული ვაქცინაცია, ჩვენ თავაზობთ და მშობელი თვითონ ირჩევს, იმიტომ რომ შუტყვალილა არის შედარებით მსუბუქი დაავადება იმ დაავადებებს შორის, რაც არის. გარდა ამისა არ არის კიდე მენინგიტის საწინააღმდეგო ვაქცინა. პნევმოკოკით გამპირობებული მენინგიტის ვაქცინაციას ჩვენ ვატარებთ 2 თვის ასაკში, 2-3, 4 თვის ასაკში ზოგ შემთხვევაში ვავადებთ 3-ჯერადად კეთდება ვაქცინაცია, 2-4 თვე და 1 წელი. ან 2-4-6 თვე ასეთი სქემითაც შეიძლება ჩატარდეს პნევმოკოკის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. ეს პნევმოკოკი არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი გამომწვევი ყურის ანთების, ფილტვის ანთების, მენინგიტის უფრო ადრეული ასაკის ბავშვებში. მაგრამ უშუალოდ რაც შეეხება მენინგოკოკური ვაქცინა, ესეც კომერციული გზით შემოდის და ესეც შეუძლია შევთავაზოთ. აი განსაკუთრებით ბავშვები, რომლებიც მიდიან უკვე სწავლის გასაგრძელებლად უცხოეთში და არიან სპეციალურ კამპუსებში, ანუ კამპუსებში, სადაც არის ბევრი თავშეყრის ადგილები კი ბატონ სიმჭიდრო თუ არაბული ქვეყნებიდან, იმიტომ რომ აი სწორედ მათთან არის გავრცელება მენინგიტისა, ჩვენ ამ ბავშვებს პრევენციისთვის უყურებთ მენინგიტის საწინააღმდეგო ვაქცინაციას და ისე მიდიან ამ კამპუსებში. და რაც აუცილებლად მინდა რომ გკითხოთ, მე მგონი მთელ მსოფლიოში და გვახსოვს რომ გავრცელებული იყო ასეთი შეხედულება, რომ ვაქცინაციასა და აუტიზმს შორის არის დიდი კავშირი და შესაძლოა რომ ვაქცინაცია იყოს ამის ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი და მისი ასე ფართოდ გავრცელების დღეისათვის. არის თუ არა მეცნიერულად დადასტურებული, რომ მათ შორის მართლაც არის კავშირი. დაახლოებით ვიცი თქვენი პასუხი, თუმცა მინდა რომ ჩვენმა მაყურებელმა თქვენ განმოისმინოს პასუხი. მაყურებელმა ჩვენივრად იცის, რომ აუტიზმსა და მაინც ეჭვები არის. ვაქცინას შორის არანაირი კავშირი არ არის, უბრალოდ ვაქცინა კეთდება იმ დროს, როდესაც სწორედ ეს ნეიროგანვითარების ეტაპების დაყრდნობა შეიძლება კლინიკურად გამოვლინდეს, ხო? როგორც წესი წლამდე ჩვენ აუტიზმის დიაგნოზს ვერ ვსვავთ, 2 წლინახევრის ასაკიდან იწყება მისი დიაგნოსტირება და სხვა ნეიროგანვითარების ეტაპების დაყრდნობის დიაგნოსტირება და სწორედ წლინახევრის ან წლის ასაკში კეთდება ეს წითელას ვაქცინა, ან ზოგ შემთხვევაში მე დიფტერია, ტეტანუსი, ყივანახელა, პოლიომიელიტის ვაქცინა წლინახევარზე, ან ზოგ შემთხვევაში არის გადავადებული და მეტნაკლებად ეს ვითომ ასოცირებული იყო მასთან. რა თქმა უნდა, ვაქცინა
მეცნიერულად დადასტურებულია, რომ არ იწვევს აუტიზმს და სხვა განვითარების ეტაპების დაყოვნებას. უბრალოდ ყველას გონია, რომ აუტიზმის რა თქმა უნდა დიაგნოსტირება მოიმატა, თორე ადრე, აი პოსტსაბჭოთა სივრცის ქვეყნებში აუტიზმის სხვა ნეიროგანვითარების და დარღვევები განვითარებული იყო, ეგრეთ წოდებული გონებრივი განვითარების შეფერხება. ესეთი დიაგნოზი ესეთი ტერმინით იყო და ეს გონებრივი განვითარების შეფერხება შედიოდა როგორც აუტიზმი, როგორც დაუშვათ იდიოტი, ასე დემბილი და ასე შემდეგ, ხო? სხვადასხვა კლინიკური გამოვლენებები და იყო სპეციალური სკოლები, სპეციალური ბაღები და ეს ბავშვები იყვნენ იზოლირებული და ყველას ეგონა რომ ეს ფონა არ იყო, მაგრამ როდესაც მოხდა ამ პაციენტების უკვე სოციალიზაცია ჩვეულებრივ სკოლებში ინტეგრირება და ნახდეს რომ აუტიზმის შედარებით უფრო მარტივია სხვა განვითარების ეტაპების დაყოვნებასთან შედარებით და მისი მართვა შეიძლება და შეიძლება საერთოდ დიაგნოზი მოიხსნას უბრალოდ ნახეს რომ მოიმატა იმიტომ რომ უბრალოდ მოხდა ამ პაციენტების ინტეგრირება ჩვეულებრივ სკოლებში და სოციალიზირებული გახდნენ ისინი და ანუ ყოველდღიურად ხვდებით და ადრე ყველა ესენი ჩაკეტილები იყვნენ იმიტომ რომ კომუნისტური წყობას ჰქონდა რომ ეს ბავშვები უნდა ყოფილიყვნენ იზოლირებულები დანარჩენი ეგრეთ წოდებული ჯანმრთელი ბავშვისგან იყო თბილისში 4 სკოლა, ყველა რეგიონს ჰქონდა სკოლა და შესაბამისად ამ განვითარების ეტაპის დაყოვნების მქონე ბავშვს არ მიგაღებინებდა ჩვეულებრივ სკოლაში, ხო? ამიტომ ეს ბავშვები იყვნენ იზოლირებულები და ყველას გონია რომ ეხა კიდევ ერთხელ ვიმეორებ არანაირი მედიკამენტი, მათ შორის იმუნიზაცია არ იწვევს აუტიზმს. აუტიზმი ამოუხსნელებელი პოლიგენური დაავადებაა, რომლის ბოლომდე გამოწვევის მიზეზი დადგენილი არ არის. ეს არის როგორც მულტი ფუნქციური დარღვევა, რომელიც საჭიროებს უკვე მულტიპროფილურ ჯგუფს, ეგ არის ნევროლოგის ჩართულობა, პედიატრის ჩართულობა, სხვადასხვა განვითარების სპეციალისტები, როგორც არის ქცევითი თერაპია, ოკუპაციური თერაპია, მეტყველების თერაპია და სწორედ აი ამ დროული ჩართულობით ჩვენ შეიძლება აუტიზმის დიაგნოზი საერთოდ კი მოხსნათ. აბსოლუტურად კავშირი აუტიზმსა და ათრას შორის არ არსებობს. კი ბატონო, არის თუ არა ატოპიური დერმატიტი სერიოზული რისკ ფაქტორი, რატომაც შეიძლება რომ უარი ვთქვათ ვაქცინაციაზე, ესეც საკმაოდ გავრცელებული იყო და ეს რისკ ფაქტორი ატოპიური დერმატიტი, ატოპიური დერმატიტის თვითონ ტერმინი ნიშნავს იმას, რომ გამოწვევის მიზეზი უცნობია და მკურნალობა პრაქტიკულად არ არსებობს. ხშირ შემთხვევაში ატოპური დერმატიტი მაინც ძროხის ცილის ან კაზეინის აუტანლობასთან ან კვერცხის ცილის აუტანლობასთან არის დაკავშირებული და ჩვენ ემპირიულად ვიღებთ ამ პროდუქტებს რძის პროდუქტებიდან, საკვები პროდუქტებიდან, არანაირი კვლევა მას არ ჭირდება, სპეციალიზირებული კვლევა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ არის მძიმე კლასი ალერგიისა და უშუალოდ 5, 6 კლასი ძროხის ძის ცილაზე, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ვაქცინა არ უნდა გაკეთდეს შრატზე დამზადებული, უნდა გაკეთდეს დაუშვათ კვერცხის ცილაზე დამზადებული ვაქცინა, წითელა ყაყურაზეა. სხვა ვაქცინები არ მზადდება არც კვერცხის ცილაზე, ესენი ცოცხალი ვაქცინებია და სხვა არის ინაქტივირებული ვაქცინა, დახუცილი ან დასუსტებული ვაქცინები და მათ არანაირი ალერგიული რეაქციები არ გააჩნიათ. ისე მზიური მეჩი ვართ, ისე ბატონ თემურთან მოგვიწია რომ ვაქცინაციაზე გვესაუბრა 2 დღის განმავლობაში, პაციენტების რაოდენობიდან გამომდინარე ერთ დღეს ვერ მოვახერხეთ სამწუხაროდ ჩაწერა, თუმცა თემა ისევ იგივეა, დაგვრჩა რამდენიმე კითხვა და ახლა ვეცდებით რომ ამ კითხვებზე მივიღოთ პასუხი. ბატონ თემურ, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ჩვენი მასპინძლობისთვის. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ყველაზე იაფი და უსაფრთხო ინტერვენცია ეს არის პროფილაქტიკური ან ეპიდსიტუაციებით განპირობებული ვაქცინაცია და ამიტომ ეს ვაქცინა სულ ამაზე იწყება ხოლმე ხო, მე არსებობს რაღაცა სპეციალური ჯგუფები, გონიათ ახლა ჩვენ რაღაც ისეთ საშინელებას ურჩევთ პაციენტებს, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვაქცინა ეს რაც არის ამჟამად არის პრეკვალიფიცირებული, აღიარებულია მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციების მიერ, სხვადასხვა მკაცრი მარეგულირებლის მიერ, როგორც არის დაუშვათ ევროპის წამლის სააგენტო და ევროპის კონტინენტზე პრაქტიკულად გეგმიური ვაქცინები ყველა პაციენტს უკეთდება ისე როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, იგივე ჩინეთში, იგივე იაპონიაში და ასე შემდეგ. თავარი არის რომ პროფილაქტიკური გეგმიური ვაქცინები დროულად ჩაიტაროს ბავშვებმა და მთავარი რა არის, რომ არის უსაფრთხო. მთავარი ჩვენ უნდა შევთანხმდეთ, რომ ყველა ვაქცინა არის უსაფრთხო. არავინ არ გაუკეთებს პაციენტს და მით უმეტეს ბავშვებს ისეთ ვაქცინას, რომელიც მისთვის სიცოცხლის რამე დამაზიანებელი ეფექტი ექნება. ბატონ თემურ, შემოდგომა და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. სეზონურ ვირუსებზე ძალიან ხშირად ფიქრობენ მშობლები, აცრან თუ არა შვილები. თქვენი რეკომენდაცია როგორია, რატომ უნდა გავუკეთოთ ჩვენ შვილებს სეზონური ვირუსების გრიპის ვაქცინაციაც აუცილებელია, როგორც მოგახსენებათ, განსაკუთრებული რისკ ჯგუფის მქონე ბავშვებში. ევროპის კალენდარი ზოგიერთ ქვეყანაში სწორად რისკ ჯგუფის ბავშვებს უკეთდება, ამერიკის კალენდარში პრაქტიკულად
დევს და საყოველთაოდ და ყველა ბავშვს უკეთდება და მე დაახლოებით ჩემ პაციენტებს დაახლოებით 2000-მდე ბავშვს ეს არის განსაკუთრებული რისკის ჯგუფის მქონე ბავშვები, რომელსაც არის გულსიზრახთა სისტემის დაავადებები, სადაც არის დაუცვად სასუნთქის სისტემის დაავადებები, ქრონიკული პათოლოგია, თირკმლის, სხვადასხვა ნევროლოგიური დარღვევები, მაგრამ თუ ამ პაციენტებისთვის შეიძლება გრიპი სავალალოდ დამთავრდეს. სხვა შემთხვევაში როგორც მოგეხსენება ჯანმრთელ ბავშვებს გრიპი პრაქტიკულად გადააქვთ, ზოგ შემთხვევაში შედარებით ყველაზე ვერაგი ინფექცია სხვა ვირუსული ინფექციებთან შედარებით ხასიათდება, აი მაგალითად COVID-ი პანდემიის დროს ბავშვებს უფრო მსუბუქად გადაქონდათ, ვიდრე H1N1 ტიპის და სეზონური H3N2 ტიპის გრიპი. ყოველწლიურად როგორც მოგეხსენებათ ვაქცინა ჩვენ მივიკუთვნებით ჩრდილოეთ ნახევარსფეროს და სწორედ ეს წინასწარ გათვლილია თუ რა ტიპის შტამები მოხთ ცირკულირება ხდება და სწორედ ყოველწლიურად ახალი ვაქცინა იქმნება და ჩვენს ქვეყანაში დაახლოებით 15 ოქტომბრიდან დაიწყება უკვე 4 კომპონენტიანი ფრანგული წარმოების ვაქცინით გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. პირველ რიგში სახელმწიფოსაც რა თქმა უნდა დაახლოებით 300,000 დოზამდე შემოაქვს განსაკუთრებული რისკის ჯგუფის პაციენტებს, ეს არის ასაკოვანი 5 წლამდე ასაკის ბავშვები, ქრონიკული პათოლოგიის 60 წელს გადაცილებული და სწორედ სამედიცინო პერსონალი და მათ უკეთდებათ ვაქცინა, როგორც მოგეხსენებათ, გრიპიც არის, ვაქცინაც არის აბსოლუტურად უსაფრთხო და ჩვენ უნდა დავადიფერენციროთ რა არის გვერდით ეფექტი, რა არის უკუჩვენება. უკუჩვენების შემთხვევაში ვაქცინა არ კეთდება. თანხმდებით, ხო, ეს არ ეხება მარტო გრიპს, ყველა ვაქცინას. გვერდითი ეფექტი შეიძლება იყოს ცხელება, ადგილობრივი მტკივნეულობა, დაუშვათ მაღალი ჰექტიური ტემპერატურა, ბავშვებში შეიძლება ჰექტიურმა ტემპერატურამ ფებრილური გულყრებით გამოიწვიოს, მაგრამ არსებობს ისეთი უკუჩვენებები, როგორც არის დაუშვათ აი ცოცხალი ვაქცინის შემთხვევაში თანდაყოლილი ან შეძენილი იმუნოდეფიციტი, თანდაყოლილი სხვა ვაქცინების შემთხვევაშიც, ქიმიოთერაპიაზე მყოფი, ჰორმონოთერაპიაზე მყოფი პაციენტები, ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვაქცინას არ ვაკეთებთ. ამიტომ ეს დევიზიც არის, ხო, აცერი და დაიცავი, აცერი და დაიცავი ნიშნავს, რომ დაიცავ როგორც საკუთარი თავი, ისე სხვა ბავშვების და სხვა ადამიანების სიცოცხლე. ყოველ წელს არის აქ კიდევ ერთხელ ვიმეორებ ახალი ტიპის გრიპის შტამი. გრიპის ვირუსს ახასიათებს ანტიგენური შიფტი და ანტიგენური დრეიფი. და სწორედ ანტიგენური დრეიფისა და შიფტის შედეგად იცვლება ნეირამინდაზა და ჰემაგლუტინინი და სწორედ მათ ამით ხდება მისი ცირკულირება, ხო, ეს H1N1-ია, H3N2-ია, თუ მისი რაღაც ქვეშტამები და ყოველთვის არის დაუშვათ ფუყეტის შტამი, ავსტრალიური შტამი, ზოგ შემთხვევაში ავსტრიული შტამი და ასე შემდეგ. ამიტომ ყოველ წელს ანტიგენური განახლება ხდება და ამიტომ ყოველწლიურად უნდა გაკეთდეს, იმიტომ რომ ის ვაქცინა რაც წინა წელს გაიკეთა იმ გრიპის სახეობისგან, რომელიც წელს შეიძლება იყოს, არ დაიცავს. ჯანმრთელი ბავშვი წლის განმავლობაში ავადავს დაახლოებით 8-9 ჯერ. და 10 ჯერაც სხვადასხვა ტიპის ვირუსებით. ამიტომ ჩვენ ისე არ უნდა გვეგონოს, რომ ეს იცავს ვირუსისგან. ვაქცინა გვიცავს განსაკუთრებით ვერაგი და საშიში დაავადებისგან, როგორც არის განსაკუთრებული რისკის ჯგუფის მქონე ბავშვებში, რომლებიც აუცილებლად უნდა ჩაიტარონ ვაქცინაცია, ეს არის გრიპი. სხვა შემთხვევაში სხვა ვირუსები ჩვეულებრივად დაემართებათ. იგივე გავრცელებით, რაც იყო ვაქცინამდე და ვაქცინის შემდეგ. გრიპის ვაქცინა რეკომენდებულია 6 თვის ასაკიდან თავის დოზირებით. თუ პირველად ვცრით ვაქცინაციას ვიწყებთ, ორჯერადად კეთდება. 28 დღიანი ერთთვიანი ინტერვალი და შემდეგ უკვე ყოველწლიურად კეთდება ვაქცინა. ორ სულებშიც რეკომენდებულია, რამოდენიმე შემთხვევა ქონდა ცუდი გამოსავლის, ამიტომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გინეკოლოგებმაც უნდა გააკეთონ ის, რომ ორ სულები პრაქტიკულად ყველა აცრან გრიპის საწინააღმდეგო ვაქცინით, რაც არის მოწოდებული და რეკომენდებული როგორც სხვადასხვა მკაცრი მალეგურილებლის მიერ. კი ბატონო, თემურ პაპილომავირუსიც უნდა გკითხოთ, აუცილებლად ეს ცხადი არ ეხება ახალშობილებს და პატარებს, ჩვილებს, თუმცა ნუ უკვე 9 წლის ასაკიდან არის რეკომენდაცია, ხომ ასეა? რეკომენდაცია არის როგორც ბიჭებში, ისე გოგონებში. პაპილომავირუსის პირველ რიგში საწინააღმდეგო ვაქცინა არის აბსოლუტურად უსაფრთხო. ჩვენ დაახლოებით 5 წელია დავიწყეთ მისი ადმინისტრირება, თუმცა მანამდე შემოდიოდა კომერციული გზით. პაპილომავირუსის ვაქცინა იცავს როგორც მოგეხსენებათ საშვილოს მოსყელის კიბოს პროფილაქტიკა ქალებში, ხორხის კიბოს პროფილაქტიკა და ხორხის პაპილომატოზის პროფილაქტიკა განსაკუთრებით ახალშობილებში. მე რა მქონია შემთხვევა, როდესაც რამოდენიმეჯერ დაგვჭირდა ოპერაციული ჩარევა ხორხის პაპილომის გამო ბავშვებში, იმიტომ რომ ამიტომ როგორც მოგეხსენებათ, რამდენჯერმე ხდება მისი რეციდივი და ესეთი შემთხვევა ქირურგიული ჩარევით დაახლოებით ერთ პაციენტს დაახლოებით 10 ჯერ დაჭირდა, ამიტომ ბიჭებშიც და გოგონებშიც სასურველია, რომ გაკეთდეს პაპილომავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, იცავს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორც საშვილოს მოსყელის კიბოს, ხორხის კიბოს და ხორხის პაპილომატოზის. 4 კომპონენტიანი
ფარავს ყველაზე გავრცელებულ ფორმებს საშუალოსნოს ყელის კიბოსით, თუმცა საქართველოში ბოლო 2 წელია კეთდება უკვე 9 კომპონენტიანი ვაქცინა, იქაც არის როგორც საშუალოსნოს ყელის ყველაზე გავრცელებული ტიპები, ისევე ხორხის პაპილომატოზის გავრცელებული. ამიტომ შეხა ამჟამად ჩვენს ქვეყანაში არის მხოლოდ 9 ვალენტიანი ვაქცინა, გარდასილი სახელწოდებით არის ცნობილი, არის მაღალი ხარისხის წარმოებელი ამერიკული ვაქცინა და არის აბსოლუტურად უსაფრთხო. არსებობს ეგრეთ წოდებული ცოცხალი ვაქცინები, არსებობს ინაქტივირებული ვაქცინები, ანუ ეგრეთ წოდებული მკვდარი ვაქცინები და მშობლების შიშებიც მოდის ხოლმე აქედან, რა მეთოდით არის ეს ვაქცინა დამზადებული ჩვენთვის, როგორც მოქალაქეებისთვის, პაციენტებისთვის, რამდენად მნიშვნელოვანია და რა უნდა ვიცოდეთ ამ მეთოდოლოგიის შესახებ. ცოცხალი ვაქცინა არ უნდა გავიგოთ, რომ ეს ცოცხალი შტამი კეთდება, ეს კეთდება ცოცხალი იმუნოგენობა დასუსტებული ვაქცინა. თორე წითელა წითურა ყვაყურას ვაქცინა არის ცოცხალი ვაქცინა, ამიტომ ზოგ შემთხვევაში დამზადებულია კვერცხისცილაზე, ზოგ შემთხვევაში დამზადებულია შრატზე, იყო რძის შრატზე, ეს ინდური ვაქცინა და კვერცხისცილაზე. შესაბამისად, თუ აქ მძიმე ანაფილაქსიური რეაქციები ანამნეზში, ან თუ აქ რაღაც აუტანლობა მე-5 ან მე-6 კლასის სხვადასხვა ტიპის ვაქცინას აქვს, თუ კვერცხზე გვაქვს შეგვიძლია გავაკეთოთ ინდური ეგრეთ წოდებული შრატზე დამზადებული და კვერცხისცილაზე დამზადებული თუ რძის აუტანლობის შემთხვევაში. ყველა დაავადება ნანახი მაქვს და მათი გართულება ნანახი. ეხლა დიფტერიას ვერავინ ვეღარ ნახავს. ახალი ექიმი, ახალგაზრდა ექიმი, მე როცა ექიმობა დავიწყე, დიფტერია ჩემი თვალით მაქვს ნანახი და რამოდენიმე ათეული შემთხვევა და როგორ ცუდად დამთავრდა გამოსავალი, ზოგ შემთხვევაში საბედნიეროდ იყო შრატიც და არ არის ესეთი მარტივი შრატის გაკეთება, ლეტალური მაღალი ლეტალობა ახასიათებს დიფტერიას, ამ მძიმე ინვალიდობა, ისევე როგორც წითელას ახასიათებს ლეტალობა, შემდეგ მძიმე ინვალიდობა. ამიტომ ჩვენ მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, მე პრაქტიკულად ჩემთან მოსიარულე ყველა ჯერ უნდა მთავარია განათლება. მშობლის განათლება, ამიტომ რაღაც წიგნებით შევქმნით ჩვენც, ჩემმა კოლეგებმაც და მთავარი არის რომ სწორად მიაწოდო ინფორმაცია და თვითონ მშობელმაც უნდა მოიძიოს ინფორმაცია. ხოლო სულ არის საუბარი რომ ვაქცინა იწვევს რაღაც დაავადებას, ვაქცინა იწვევს დაუშვათ აუტიზმს, სხვა ნეიროგანვითარების დარღვევას, თუმცა ამის მტკიცებულება არ არსებობს. ეხლა წარმოიდგინეთ ეს რომ იყოს დამტკიცებული, ეხლა რომელი ჭკუათყოფელი გამოიტანდა ვაქცინას და შეთავაზებდა ან საკუთარ შვილს, ან სხვა შვილს, ხო? ჩვენმა ქართველმა ექიმებმა მაქსიმუმ შევძელით იმისთვის, რომ ჩვენ პაციენტებს შევთავაზოთ ის სერვისები, რაც ჩვენ გვასწავლეს ევროპული და ამერიკული ლიტერატურით და მაქსიმუმს უკეთებთ მათ, იმიტომ რომ ჩვენ წარმოიდგინეთ, ეხლა მარტივია ინტერნეტ საშუალებით მოძებნებები. მე როცა ექიმობას ვიწყებდი, ეს პრაქტიკულად მოკლებული იყო, ხო? თითოეული ჩემი მასწავლებელი, სამედიცინო უნივერსიტეტის მასწავლებლები, ეხლა წარმოდგენილებიც, გარდაცვლილებიც და ყველაფერს აკეთებდით იმისათვის, რომ ეს ინფორმაცია მოგვეძიებია და მიგვეწოდებინა ჩვენი მოსახლეობა. ესე მარტივი არ არის, ხო? აი, რაში უნდა მიღირდეს დაუშვათ ის კომენტარები და უარყოფითი ენერგია, რასაც მე ზოგიერთისგან ვიღებთ, ხო? ჩემი კოლეგებიც და მეც ვით ვაქცინაციაზე ვსაუბრობთ, ხო? ეს მიღირს იმისთვის, რომ მე ვიცი, რომ ერთ ბავშვს მაინც გადავარჩენ. ზოგს გონია, რომ წავა, ეხა ყივანახულა თუ დაემართება, ვირუსს ძეს დალევს, ან თხის ძეს დალევს და მორჩება, არ მორჩება. არის მძიმე პათოლოგია და უმძიმესი გამოსავალი ქონდა და რამოდენიმე ათეული პაციენტის ჰოსპიტალიზაცია მომიწია შარშან ყივანახველით, განსაკუთრებით 2 თვემდე ასაკის ბავშვების, ხო, მძიმედ მიმდინარეობს. ამიტომ ჩვენ ახალი თაობას მაქსიმუმ დაუხსნათ იმისას, თვითონაც დანერგონ და მაქსიმუმ გააკეთონ იმისთვის, რომ ბავშვებს შეთავაზონ კიდევ ერთხელ მეორებ საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეს ერთ-ერთი ყველაზე იაფი და საჭირო ინტერვენცია. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. იმედი მაქვს, რომ თქვენც მიიღეთ თქვენთვის საინტერესო კითხვებზე პასუხი. არჩევანი ჩვენზეა, ვაქცინა ხელმისაწვდომია, არჩევანიც გვაქვს. იმის მიხედვით თუ რაზე შეიძლება გქონდეს ჩვენ შულს ალერგიული რეაქცია. მადლობა, შემოგვიერთდით, აქტორია გამოგვიწერეთ, მოგწერეთ რა საკითხები გაინტერესებთ, შემდეგ უკვე ვეცდებით რომ ჩვენ პასუხები მოვიძიოთ.